29 მაის ასოციაცია დიოსკურიას ოფისში სტრატეგიული სწავლების ცენტრის წარმომადგენლებმა გასვლითი ტრენინგი გამართეს სახელწოდებით თქვენი წარმატების ათერაპია. მათი ჩამოსვლის ძირითადი მიზანი და მიზეზი არის საზოგადოებაში დანერგილი პრობლემების გადაწყვეტა ხელშეწყობითა და მუშაობით. იმედოვნებენ, რომ ისინი საზოგადოებაში არსებულ ძირითად პრობლემებს ერთმანეთთან კავშირითა და ხელშეწყობით მოაგვარებენ. სტრატეგიული სწავლების ცენტრმა გამოხატა დიდი ინტერესი, რომ ეს ტრენინგი ჩამოგვეტანა, ერთ-ერთი ტრენინგი ათერაპიულ ჩამოგვეტანა ფოთში. ძალიან მიხარია, რომ ეს შეხვედრა შედგა. ჩვენ დღეს გვაქვს ესეთი შეხვედრა, თქვენი წარმატების ათერაპია. ანუ როგორ შეიძლება ჩვენ ათერაპიის მეშვეობით დავგეგმოთ სწორად ჩვენი წარმატება, ისე რომ ვიყოთ მაქსიმალურად ეფექტურები, ისედაც ჩვენ გვინდა. ათერაპია ზოგადად თანამედროვე ფსიქოლოგია, ფსიქოთერაპიის ძალიან უნიკალური მიმართულება, რომელიც იყენებს ადამიანის შემოქმედებას ეყრდნობა და იყენებს სხვადასხვა ხელოვნების სახეებს და აი ესე ხატვა ხატვით, სიმღერ-სიმღერ, მუსიკა მუსიკით, აი ესე ლამაზად მივდივართ ხოლმე ძალიან რთული პრობლემების გადაწყვეტამდე. მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის ჩვენი პირველი შეხვედრა, ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ასევე ესეთი გასული შეხვედრები მშობლებთან, რათა მოხდეს მშობლებისა და შვილების ურთიერთობების დალაგება.